მოგესალმებით, მეგობრებო, მომენადრეთ, მოგენადრეთ. აბა, გამოუშვით კითხვები, ვისაც გაინტერესებს თუ რა სარწმუნოების ვარ, რა სექტის წევრი ვარ, რომელი სექტის წევრი ვარ, ასე ძალიან რომ მომაწერთ ხოლმე ამ რაღაცებს. Კითხეთ და გიპასუხებთ. Მოკლედ, ამ ფილტრს გამარჯობა შემომიერთ და ერთ-ერთი, რომელიც ხშირად გამარჯობა ნინა. Პასუხი, კითხვა პასუხის რეჟიმია. დღეს ერთ-ერთ ქალბატონმა კითხვები დამისვა თუ რომელი სექტის წევრი ვარ. Მე უპასუხე მას, რომ არანაირი სექტის წევრი არ ვარ, არც მართლმადიდებლური სექტის წევრი არ ვარ, არამედ ქრისტეს მიმდევარი ვარ. Ხო და არც ეს იყო საკმარისი, რატომღაც ადამიანებს სურთ, რომ ყოველთვის დაგინახონ სექტაში, რომელიმე ჯგუფის მიმდინარეობაში და მის ჯგუფის წევრად წარმოგიდგინონ. მაგრამ იცით რატომ ხდება ეს, მეგობრებო? ეს ხდება იმიტომ, რომ ადამიანებს ვერ წარმოუდგენიათ საკუთარი აზროვნებით არსებობა. რომ არსებობს მეხუთე, მეექვსე, თუ პირველი, რომელიც კიდე ის დაარქვით, ასეთი აზროვნებაც, რომ ადამიანს უკვე უნვითარდება იმდენად საკუთარი აზრი, რომ აღარ საჭიროებს ან რომელიმე რელიგიის წევრად მიაკუთვნოს თავისი თავი, ან რომელიმე სექტას, ან რომელიმე დაჯგუფებას, ან სპორტს, ან ასე შემდეგ. არა, თვითონ კმაყოფილია იმ საქმით და აზროვნებით, რასაც თვითონ აზროვნებს, რასაც ღმერთი უშუალოდ მას აწვდის, ხო? მაგრამ ასეთი ადამიანები, რადგან ცოტაა, რა თქმა უნდა, ეძებენ ხოლმე ესეთ თავშესაფარს, როგორიც არის რელიგია, როგორიც არის სექტა, როგორიც არის დაჯგუფება, როგორიც არის მაგების სამყარო და ასე შემდეგ. ამიტომაც ვერ ვუხსნი ამ ადამიანებს, რომ მე არც ერთის წევრი არ ვარ. მე ვარ მე. მე ვარ ქრისტეს მიმდევარი. დიახ. ვინც ამ საფეხურზე ასულია, მას ესმის ეს. და ვინც ჯერ არ ასულა ამ საფეხურზე, ან ვერ ასულა ამ საფეხურზე, ის ვერ გაიგებს. ამიტომ ძალიან ძნელია ასეთ ადამიანს აუხსნა, რომ მე ვარ მე და არა სხვა. არა მამაოს შვილი, არა ბუდას შვილი, არა ვიღაცის შვილი, არამედ ღვთის შვილი. დიახ. გამარჯობა, მეგი. მოკლედ, ღვთის შვილები. მინაცა, შენ ხარ ადამიანი თავისუფალი, ყველა ნორმალური ადამიანი ესე უნდა იყოს და ვერ ხდება სისტემის ნაწილი არიან და კერპთა ყანიცევლები არიან, სწორედ ეგეთები გეკითხებიან, დიახ? სწორედ ასეთები მეკითხებიან ხოლმე, თუ რა, რომელი სექტის წარმომადგენელი არ არის? პირველი რასაც ახსენებენ, სექტა, რომელი სექტა? და რა ვიცი, არც ერთი სექტა, ყველა სექტა, ყველა მიმდინარეობა, ბუდიზმი, კრიშნაიზმი და ასე შემდეგ არის თავისთვის. ისინი მე გავიცანი, მაგიაც გავიცანი, ყველაფერი გავიცანი თითქმის და მივხვდი, რომ მანამდე უკვე მიხვედრილი ვიყავი, მაგრამ მაინც მაინტერესებდა ესენი ვინ არიან და გავეცანი მათაც, გარდა იეღოველებისა. თუმცა იეღოველებთანაც ჰქონდა საუბარი და ძალიან ჩვეულებრივი ხალხია ისიც. მე პირადად ყველა ადამიანს აღვიქვა როგორც თავისუფალ ადამიანად. მას აქვს უფლება იყოს ის, ვინც უნდა რომ იყოს. მაგრამ როდესაც უკვე ჩდება აგრესია და დაცინვა, ცინიზმი, აი შენ სად ვილოცებს შენთვის, დაკარგული ხარ და ესეთი რაღაც საცოდაო და ასეთი სიტყვები ჩდება, აქ უკვე ხვდები, რომ დაზიანებულ ადამიანებთან გვაქვს ჩვენ საქმე, ხო?
ხო, დაზიანებულთან და უკვე უზრდელ ადამიანებთან, როგორიც არიან მამაოები, აი ისინი უკვე უზრდელები არიან, იმიტომ რომ პირდაპირ თვალნათლივ ადამიანებს ატყუებენ, აცხოვრებენ სიცრუეში და აი მათ მიმართ უკვე მიჩნდება ხოლმე რა უქნა აგრესია. ეს იქიდან გამომდინარეობს, რომ როდესაც სრუ ადამიანებს ხედავ, ხო, ხედავ უსამართლობას და უსამართლობის წინააღმდეგ ყველა ნებისმიერი ჭეშმარიტი ქრისტიანი ადამიანი აღიმაღლებს ხმას. ხმალს. ანუ ხმას ალისას. და როდესაც ყველა ქრისტიანი ადამიანი ჭეშმარიტი, რომელიც ქრისტეს უსმენს, მისდევს, ცდილობს მისი საქციელებით იცხოვროს პრაქტიკაში და არა მხოლოდ სიტყვებით, ის ადამიანი არ დანებდება ასე იოლად უსამართლობას. ყოველთვის იტყვის თავის სიტყვას უსამართლობის წინააღმდეგ. ასე რომ უკვირთ მე რატომ ვამბობ, იმ ადამიანებზე, რომელიც ქრისტეს სახელს იყელებენ და ქრისტეს სახელით გმოძღვრავენ, ცუდად. თუმცა ცუდად სულას არ ვიხსენები მათ. ვამბობ იმას, რაც არიან. ეს, ვისაც სურს გაიქოს არასწორად, გაიქოს სწორად. თვითონ გადაამოწმოს და ნახოს, რომ ასია მეგობრები, ასია. თვალი ახელინე ცოტას აქვს. და რატომღაც საზოგადოებაში არის ასეთი, მე რაც დავაკვირდი, წარმოდგენა, რომ ჩვენ, ესე იგი, გადაგვარჩენს ვიღაც სხვა. ანუ ჩვენ თავებს ვერ გადავარჩენთ თურმე. ვიღაც სხვამ უნდა გადაგვარჩინოს. როცა ქრისტე გვეუბნება, შენ თავად გადაარჩენ შენს თავს. იცოდე, რომ შენ, მხოლოდ შენ, არა მამაო, არა პატრიარქი, არა პაპსი, არა ვიღაცა, ხო? შენ თავად გადაარჩენ შენ სულს. დედა, მამა, შვილი, ბებო, ბაბუა და ვიღაცები დაივიწყე. შენ თავად გადაარჩენ შენ სულს. თუ კი შენ ფიქრობ, რომ სხვა გადაგარჩენს, შენ ხარ ზედმეტი ტვირთი, რადგან შენ სხვაზე ხარ ჩამოკიდებული. რადგან შენ მამაოზე ხარ ჩამოკიდებული, რადგან შენ პატრიარქზე ხარ ჩამოკიდებული, რადგან შენ დედიკოზე ხარ ჩამოკიდებული, რადგან შენ მამიკოზე ხარ ჩამოკიდებული, ბებიაზე, ბაბუაზე, შვილზე, ძალიან ბევრი შვილზეა ჩამოკიდებული და ასე. და საკუთარ თავს ვეღარ ხედავს, რადგან ის დააჯერეს, ჩაუდეს პროგრამა თავში, რომ შენ მხოლოდ სხვა გადაგარჩენს. ერთ-ერთმა საპატრიარქოს ფსიქოლოგმა ასეთი რაღაც მითხრა და მირჩია და ძალიან კარგი ჩამომცა. ღმერთს არ სჭირდება შვილიშვილები. ღმერთს სჭირდება შვილები. აბა ეხლა რომელი თქვენგანი მიხვდება, რას ნიშნავს ეს? რა იყო, დედიკო? რომელი თქვენგანი მიხვდება, რას ნიშნავს ეს? სიტყვა. მეგობრებო, როდესაც ჩვენ ვირჩევთ მამაოებს, რომელიც არ აგვაქვს უფლება უბრალოდ მათ მამაო ვუწოდოთ ქრისტეს მიერ, ხო? ქრისტეს დარიგების მიერ მამაოს ვუწოდებთ მხოლოდ ზეცად ყოფთ მამას. იოანე, მოდი ჩემ. მოდი. რა მოგივიდა? აბა მითხარი, რა მოგივიდა? კეთკინე რომე? აგარა გეთკინე დიდი. დაგი, რა მოხდა? მე ჩემი რაგე. რა გეთკინე, აბა ჩამოვარდი? არ ჩამოვარდა, დედა, ლამე უნდა გაჩვენო. ხო. ლამე უნდა გითხა. მეგობრებო, უნდა დაგემშვიდობოთ. ლიონე მაგდო, ესე გაკეთდა, აგდო ხეზე და აღაჩამოდის.
A, შენ აქ ჩავარდი, ამაში ჩავარდი, ხო? აქ იდექი და ჩავარდი შიგნით? ხო, მე მამამ წავდა ხოლმე. საიდან ჩავარდი? აქ იდექი თუ მაღლა იდექი? დაბლა იდექი? არა, უშეს. მოჩვენია ვარ, მოჩვენი? კუჭირი შეშკლიკა. წამოდი. ეს წითელი ლამე, ესე გაიცხოლა და აბდო ხის ლამე. Sad are you, Sefo? Ești vera, vale, fame. Ara, ușa, ce-amovat, uite-o ce-amovat de baic. Amă, din nou, gata, iri, ha, dedică. Și-o, ce-amodit, mangman, ca nidea, nu rătă, a fădit, ce-amodit. Ce-amodit, dedică, gapuci de baic, mangman, წამოდი ვისაუბროთ შენ მეგობრებს. კიდე ვისაუბროთ მეგობრებს? ვისაუბროთ მეგობრებს? იცი ლანატკენი აქვს. ნიკოლას ჩამოდი მეურთ აღარ მათქენია, ჩამოდი. ნახე ლანატკენი ამბაჩენე. ლანატკენი აქვს. ნახე უკვე. ჩამოდი ნიკოლას, ჩამოდი. ჩამოდი და აღარ ახვიდე მანდ რა. ეს გაფუჭებულია და შეიძლება უფრო გაფუჭდეს დედიკო. აი ეს. Argi? Macanave. Vei să ubrebi, ha, megobrebi. Skinda, vei să ubrebi, megobrebi. Skai. Argi, ho, ești ce Mihali, Zalian Mosan, șemposta. Suc, o să-mi am hals. Aba utkhari ჩვენს მეგობრებს რამე დედიკო. Რა მოგივიდა გარეთ რო იყავი? Რა მოგივიდა? Აბა მითხარ. Კეთკინა. Ხო, კეთკინა. Ჩემო. მოკლეს მეგობრებო, სად ვიყავით? Gavagzelot. Gavagzelot. Ho, raz shekhoba. Gasagebat tkvi rom ar arsebobs sekta, romelis memchirdeba, ar arsebobs religia, romelis memchirdeba, ar arsebobs dajgupeba, romelis memchirdeba. Ar arsebobs. Eda makanave. Ai vikanave. Ik aș fi de băcă de tine, te va face de băcăr. Cual găcană, ai pro? Alegrami. Arăr se bops, nu copri po. Arăr se bops, dar nu am gonia, tro dragat sectas. Iți trăris sectis eurebi mincarian, imas. Ai sectis eurebi meucoe, aguicoa, marșmed developas sectat, imitom, nu? Ეს ამას საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს ქრისტესთან, არც ქრისტეს მოძღვრებასთან და არც ქრისტეს ცხოვრებასთან, არც პრაქტიკულად, არც სიტყვიერად, არც ნავი ფილოსოფიურადაც კი არ აქვს. არ აქვს, რა ვიცი, ახლა ნებისმიერი ქრისტიანი გარბის, როცა ადამიანთან თვითონთან მითუმეტეს თვითონ შემოდიან ხოლმე დისკუსიაში და ნებისმიერი ადამიანი ფიქრობს რომ ძდარ გზას დავადექი, რადგან ჩემი გზა ავირჩია, რა და ხო, მე ვფიქრობ კარგად ვარ და ყველა ვისაც ხედავ ეკლესიაში დადის ატრიარქს ხაცოცხლებს აგერ მომაკვდავ კაც
ძალის ძალით აცოცხლებს და ძალის ძალით ესე იგი დიდ ხანს გვიცოცხლებს პატრიარქი რისთვის რა რამის მაინც აკეთებს კიდე ხო რატო უნდა ილოცო კაც წასვლა უნდა და შენაკ იჭერ ესე კლანჭები რატო რამის აკეთებს ეს კაცი მაგრამ ხო მამაოსთვის ლოცულობენ ვიღაცისთვის ლოცულობენ როცა ქრისტე გეუბნება შულო დადექი და შენ ოთახში ილოცე შენს ოთახში ილოცე მამაო ჩვენო რომელიც არის ზეცად ყოფი ის მამაო კი არა იქ შენი მამაო წოდებული ეკლესიაში რომ დადის ქვე ნაშენებ ეკლესიაში ეკლესიაში ხო გული არის ჩვენი ქრისტეს ეკლესია გულია საერთოდ რო იცოდეთ ადამიანი მისი ტაძარი ადამიანს ხოლმეს უფლის ტაძარი და აი ჩვენ დაგვაჯერეს რომ მაინცამაინც შენობა არის უფლის ტაძარი და მაინცამაინც იქ იქნება ჩვენი გადარჩენა, როცა უკვე ქრისტე ბოლჟამს, როცა აი ყველა რო უკაცრავად და ჟარგონად გადავა, აი თესება ამა სოფლის საზოგადოებიდან, ხო? სად გექნება იქ ეკლესია? სად? მოვა იქ ჟამის და ნახავთ თქვენ თავად, რომ ეკლესიაში არ მიგასუნინებენ იქ. იმიტომ რომ გამოხვალ საზოგადოებაში უკვე იქნები როგორც აი იმ პერიოდში როცა ის დრო მოვა, იქნები როგორც პოტენციური საკვები. და შენს დაკლას და შეჭმას მოისურვებენ. ამიტომ შენ ვეღარ გამოხვალ იმ სამალავებიდან, სადაც იქნები და იქ სად უნდა ნახო ეკლესია, გააშენებ ეკლესია. ამიტომ გეუბნებით მეგობრებო, ისწავლეთ თავიდანვე დროულად, როცა მოვა ეს დრო. თქვენი ეკლესიაც და თქვენი ჯვარიც იქნება თქვენში და სადაც წახვალთ იქ წაიღებთ. დიახ. ამიტომ რა ვიცი მე ვფიქრობ რომ დამოკიდებულება არ არის ღთიური. დამოკიდებულება რაღაცაზე. დამოკიდებულება ვიღაცაზე, დამოკიდებულება რაღაცაზე, დამოკიდებულება საერთოდ შენ თავზე დამოკიდებულებაც კი არის ბოროტის. უნდა განთავისუფლდე. განხვიდე, განთავისუფლდე. ლიაგნე გს წეწერს. სექტას მეც მიწოდებენ მარტო არ ხარ, მაგარი გოგო ხარ. არ შემოცდარ ვარ შენ რომ დაგამატე. მადლობა ლია. და ეხლა მე მინდა კიდევ ერთ რამეზე ვისაუბრო. არსებობენ Facebook-ში არა ენ რაოდენობით ტროლები, ბოტები, ბოტები იცით რაც არის ხომ ზოგი კალოს უწოდებს მაგრამ რობოტები ნუ რობოტი ქმნის თვითონ ამ კომენტარს და ამატებს იქ ამის უკან ამ ადამიანი არ დგას და ტროლების უკან კიდევ ადამიანებიდან მაგრამ მოსყიდული ადამიანები და რასაც უნდათ იმას დააწერები მათი პირადი აზრი არ არის ეს ამიტომ მეგობრებო მე ვფიქრობ რა ბებო მოვიდა ბებო მოვიდა გოგო ეს რკინები ცოტა გამაყარებული როგორც მე მომოდი ისე რა ვერ დააწყეთ ხო არა უშას ჩავარ და ეთკინა გაულის მე რა თვითონვე აიღო დღეს ეგ და თვითონვე გადასწია იქით ეხლა ჩუმად იყავით ლაივში ლაივში არა იქ ახარეს ხო ეხლა არ ავწდე იმას რაც მინდოდა რომ ეთქვა ეხლა რა მინდოდა რომ ეთქვა რა ადამიანები, რომლებიც თავის სახელ და გვარს მალავენ და ფსევდო სახელ და გვარებით არიან. ამათ უკან ძალიან კარგი ადამიანებიც დგანან, უბრალოდ მე რას ვხედავ ხოლმე, იცით მეგობრებო. მათში ვხედავ შიშს, რომ ეშინიათ თავის საკუთარი სახელის და გვარის განშავნება და რატომ ეხლა? და არც მიკვირს. გეტყვით რატომ ხდება ეს? ჩვენს ქვეყანაში, არამატო ჩვენს ქვეყანაში მომრავლდნენ უამრავი მაგები, ჯადოქრები. ესე იგი, დამწყები, არდამწყები, გაწოთნილი თუ არ გაწოთნილი, ყველა ადამიანი, რომელიც დაკავდა აი ამ მაგიის საკითხებით, გარკვეულია ასე თუ ისე, საკუთარი თუ სხვისი სახელი და გვარების აღებით და მათი მოჯადოებით, ან რაღაცა შეთქმულა. Ну, მოკლედ ყოველ შემთხვევაში, მათი ჯადოს გაკეთებით. ამიტომაც ბევრი ადამიანი იმალებდა ფსევდო სახელების უკან.
მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ მაგების სამყაროში მეც ჩავიჭყიდე. Თუმცა მე ეს მაგი არ გამომიყენებია, მაგისთვის არ ჩამიჭყედია მე იქ. Არამედ მე ჩავიჭყიდე იმისათვის, როგორ აზროვნებენ და როგორი სულისკვეთების არიან და როგორი სისტემები აქვთ მათ. Და მივხვდი ერთ რამეს და ვისწავლე კიდევაც, რომ არ არსებობს არანაირი ჯადო და ვერ იარსებებს ჯადო, რომელიც სუფთა ადამიანს შეეხება. აი, სიტყვაზე ადამიანი არის სუფთა, ხო? გულწრფელი თავის თავთან, ღმერთთან და მას გაუკეთეს სასიკვდილო ჯადო, ხო? ეს ჯადო მას არ შეეხება, მეგობრებო. Მას გაივლის და დაუბრუნდება იმას, ვინც ეს ჯადო გააკეთა. Და ამისათვის უნდა მე მინდა გითხრათ ყველა ადამიანს, ვინც სუფთა ხართ, ნუ შეგეშინდება თქვენი საკუთარი სახელების და გვარების გამშხავნების. Თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ხართ სუფთა, აი აქედან გამომდინარე მე ვხვდები ხოლმე, ვინ არის სუფთა და ვინ არ არის სუფთა. ადამიანს, რომელსაც ეშინია საკუთარ თავის გამშღავნების, სახელის, თუნდაც ფოტოს დადების, თუნდაც გვარის გამშღავნების, ის უკვე მას უკან იმალება რაღაცა შიშები, რომელიც პირდაპირ მეუბნება, რომ ეს ადამიანი არ არის სუფთა. ლევან პეტრიაშვილი წერს: მიცვალებულთა სახელების შეგზავნაზე რას იტყვით თამარ? თამარ, მიცვალებულთა სახელები რომ აგზავნიან საკურთხეველში სეფისკვერებს, ეგ რას ნიშნავს? მიცვალებულთა სახელების შეკვეთა ესეთი, როგორიც საკურთხეველში შეაგზავნო, ლევან, მაგაში გათვითცნობიერებული მე არ ვარ. რატო ხდება ეს? რატო ხდება, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის, რომ ერთად ხდება ცოცხალი ადამიანებისთვის ლოცვა და გარდაცვლილი ადამიანებისთვის ლოცვა, მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს არის არასწორი. არასწორია, იმიტომ რომ ახლა ნუ ყოველ შემთხვევაში ნახე, ქრისტეს არსე დაუწერია, რომ მიცვალებული სახელი მოიხსენია სადღაც. ერთადერთი მიცვალებული, რომელიც გააცოცხლა ლაზარე და რომელიც არის მოღწეული ჩვენამდე, რომ გააცოცხლა იგი, მან თავისი სახელით უწოდა მას და გააცოცხლა. ის კი არ მოიხსენეს, გააცოცხლა, მაგრამ ჩვენ სახარებაში ვერ ხვდებით ვერსად, რომ ჩვენ მკვდრეების სახელები მოიხსენიოთ. აი, მაგიური ძალები, ანუ მაგიური ძალებია ის შელოცები და ისინი ხდება ეკლესიებში. საკურთხეველში დააყენებენ ამ საწყალ ხალხს მცხრარებით, რო კვდება და მე აბრალებენ, ვითომ ოი, აი ნახე როგორ თვალი მაქვსო, ნაცემიო და როგორ მამთქნარებსო. სინამდვილეში რატო გამთქნარებთ, იცი მეგობრებო? იმ ადგილზე თქვენ სადაც დგახართ, არ უნდა იდგეთ იქ. თქვენ დგახართ იმ მომენტში, ისეთ ადგილზე, სადაც თქვენ იქ დგომა არ შეიძლება. ამიტომ თქვენ გეცხებათ მთქნარება, ზოგს გული მისდის, ზოგს რაღაცა და მაინც იქ დგანან რა და ქრისტე გეუბნება, წადი ბუნებაში, შვილო, გაისეინე, იქიდან აიღე ენერგია. ქრისტე გადიოდა ბუნებაში, ეკლესიაში კი არ მიდიოდა იქ და ერჭობოდა იქ იმეებში, სინაგოგაში. ბუნებაში გადიოდა და იქ მარხულობდა ხალხო. 40 დღე იშიმშილა, იმიტომ რომ ის ენერგიას იღებდა და მერე მოდიოდა ხალხში და იმ ენერგიით, რაც მიიღო მან, მადლი კურნავდა ხალხს და ეს დღესაც შესაძლებელია და ასეთი ადამიანები დღესაც არსებობენ, ისიც თქვენ. ბუნებისგან იღებენ ენერგიას, დედა ბუნებისგან, ღვთისწყალობით და ადამიანებს მერე კურნავენ. გარდაცვლილ წმინდა მამებსაც იხსენებენ, მგონი სათასასუფეველში და დაუმკვიდროსო თან იძახიან. იქნებ ქრისტეს უკვე დაუმკვიდრდა სათას. ხო, აი, ლევან, კარგი კითხვა დასვი. იმიტომ რომ რომელი ადამიანსაც უკვე დაუმკვიდრდა იქ სასუფეველი, ხო? ჩვენ რას გადავარჩინ? ჩვენი თავები გვევალება რა. ჩვენ სხვაზე ლოცვა არ გვევალება, ხალხო. ქრისტემ ეს გვითხრა და რატო არ ეს მითავხალს მე ვერ ხვდები? ქრისტეს იმენა ყურები აქვს დაცობილი, არ უნდათ ეშინიათ მისი მოსმენა. და მამა ორასაც იტყვის, იმის მოსმენა უყვართ რა და ქრისტეს მოусმინეთ, ხალხო, არ შეიძლება? სად გეუბნებათ ქრისტე? ერთი აი მომიყვანეთ ერთი მაგალითი, საიდანღაც ამონაჭერი, რომ ქრისტე
ara vigat spinda mamebi. Christe sad geubnebat, rom ilocet tkveni gardatsvlelebistvis. Is ki ara ikatse ubneba, mama chem davasaplavi da movalo, kudrebs tvin kudrebma mixedono eubneba, pirdapire eubneba. Kudrebs kudrebma mixedono. Anu ik mokudavs, yo is imas khseneba agarunda. Kudari vints aris. Imas Christe mixedavs khalko, ra vichi min shen tavs mixede, shen tavs, aba shexede shen tavs. Shen vinmes gadarchena shegizlia? Christe misits tkva, visat chemis tsams ar tsarudgeba samshavroso, aramet gadasulia sikvilidan sisoskhleshio. Da iseni mains panashvits ughdian da tsesis agebao. Eg imas nishnavs rom ver gagvigia saertot Christem ratkva da ვისაც ვერ გაუგია და ვინც ბოროტად იყენებს, აი როგორ ვისაც შავების სასტავს ხროვას რო უწოდებ მე. შავების ხროვას იმიტომ უწოდებ, რომ ისინი ხროვა არიან რა, მთლიანად შეიკრიბა სასტავი, არ ვიცი ზოგი უმეცრები ზოგი გამიზნულად და გვაჯერებს მთელს ერს, მთელს კაცობრიობას, რომ ჩვენ უნდა ვილოცოთ, ესე იგი პატრიარქზე, უნდა ვილოცოთ გარდაცვლილ წმინდა მამებზე, წმინდა იყო კაცო, ჩვენ რაღა უნდა ვილოცოთ, წმინდა ადამიანი, რომელიც გაწმენდილია, ჩვენ რაღა უნდა ვილოცოთ. აი, წარმოიდგინე რა ხალხად რამდენად ვაბინძურებთ ჩვენ სამყაროს, ჩვენ რამდენად ვეუბნებით სამყაროს, რომ აზი არა ვარ, არ ვიცი რას ვლაპარაკობ, რას ვლოცულობ. წმინდაო იძახი, წმინდა მამა იყო და იმაზე ლოცულო? Უწმინდეს და უნეტარეს ეძახი ადამიანს, იმაზე ლოცულობ? აქეთ ილოცოს იმ უწმინდესმა და უნეტარესმა, შენზე შილო. შენ რა უნდა ილოცო უწმინდესზე? ის უკვე წმინდა თუ არის, ხო? თქვათ. გეთანხმები, თამარ, ცოცხლებს აქ გვინდა გაღვიძება და გადარჩევა. გარდაცვლის ლოცვა და სუფრები არ ჭირდება, ის უკვე გავიდა ამ სამყოფელიდან. ლევანი ამბობს, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ვინც ჩემ სიტყვებს ისმენს და სწამს, ჩემი მომავლინებელი, მას საუკუნო სიცოცხლე აქვს და არ მიდის სამსჯავროზე, არამედ სიკვდილიდან სიცოცხლეში გადავიდა. და წარმოიდგინე ხა, ჯერ ჩვენ ხო გვნათლავენ, ხო? მოგვნათლეს ქრისტიანულად. მერე წესსაც აგვიგებენ ხოლმე, როცა გარდავიცვლებით და მერე კიდე გვეუბნებიან, რომ აი ეს და ეს და ეს გაუკეთე, ეს შეუკეთე, ხვდეს თურმე უნდა შეუკვეთო პარაკლისი რაღაცეები, რა იქ 1000 გვარი რაღაც შელოცვებია, ისენია ზოგი უკვეთავს, აგერ მეზობელი სუმაგაზე მესაუბრებოდა ხოლმე, რომ ჩემს ძმას ეს შეუკვეთე, ჩემს ვიღაცას ნათესავს ეს შეუკვეთე და აი ამისთვის ეს თანხა გადავიხადე და არ ვიცი თანხა რაშიც გადის. თანხა სადაც დომინირებს, მეგობრებო, ის მამონას მსახურება. სადაც ადამიანი ფულზე ფიქრობს, იწყებს უკვე ფიქრს, იქ ქრისტე არაფერ შუაშია, მეგობრებო რა. იცოდეთ, რომ იქ ქრისტე განზე გადგება და გეუბნება, შენ ემსახურები თანხებს და იხდი თანხას, ესე იგი შენ ვერ გაგიგია, რომ მამონას ემსახურები. ამიტომ ჩემთან ვეღარ მოხვალ, მე ვერ დაგეხმარე. იმიტომ რომ მე ამსახურობ არც ფულისთვის და არც ფულით. ხო? ეგრეა, ხო, იცით თქვენც არა? და როდესაც გასაგებია შენ რაღაცა შესწირო, შენ შესწირო შენი იმით, რა ქვია, ინიციატივით, მაგრამ როდესაც შენ უკვე მამაოსთან გცხვენია მისვლა, მამაოსთან ღმერთო მაპატია, მღვდელთან გცხვენია მისვლა იმით, რომ რაღაცას თხოვო, აი აქ უკვე მამონა არის ჩართული, იცოდეთ რა. როდესაც შენ სირცხვილი გაწუხებს, რომ აი არაფერი არ მიგიცია იმ მღვდლისთვის და როგორ შეუკვეთო აი ესა თუ ის თხოვნა, ჯერ ეგ ერთის რა უნდა შეუკვეთო მღვდელს? მღვდელს თავისთავისთვის ვერ მიუხედია, წამლებით ნიჭყიპება ყველა მღვდელი, რომ წამლებზე დაჯდება. წარმოგიდგენიათ, რომ ქრისტე ხა, ქრისტე ფარმაციმ ჯადოქრებთან რომ დარბოდეს, რომ მიშველეთ რაღაც ცუდად ვარ და კარგად გამხადეთო. აი ესეთი რაღაცა წარმოუდგენელი რაღაც ხდება რა, მე ესე წარმოუდგენელი. მე ყოველთვის სამღვდელო პიროვნება, სასულიერო პიროვნება წარმომედგინე, როგორც ღვთისმიერი ადამიანი ქრისტეს მსგავსი და რო დავაფიქსირე, გასო ეს არ არის ქრისტეს მსგავსი, ეს აგერ მივედი და ვეუბნები ქრისტეს სიტყვაზე, არის მისი, არის მენს დამცინის.
Ramaze ichu shemepara, miski es es martmadideblobaa? Tu es ragatsa marazmia, sadats shekrebilia sashaveti kurdebi, sakurdeti da sakriminaleti, romelits pirdapir khalts tsoven sis. Da eubnebia, ro emsakhure mamonas da emsakhurebi amit khristes. Atqueben ra. Imitom ro Keu mamona ici cum ar fi, sau mamona si a ecutnis, avela perirat, ca gatsuașian, puls race, puli, ca galdis puli aran, ucroti gatsua, scheulit vaciroba, ragat, suaragat, seibit vaciroba, este un colaver mamona sa culp. Adamianii romedici, itzreps. Imisat, aketo, sakverom, samagieris, moelodes, ai ezuke mamonas sahureba, es Kriste sahureba araris. Upi robot, eteba araris, es aris molodini, dar mamonas sahureba da. Eha, puli ikneba, suhamat eri ikneba, vashli ikneba, estu, ragatsa ikneba, igivia, da? Horci ikneba, tu ragats, adre, locese, sakoduci, da, te grevaci, da, mesene, lec. Zogi bavshobs qidida da bavshobs azlevda. Martva, martva. Da es dgesats xdeba svada shoris bavshobs. Dgesats qidian svada sva kveqnebshi da am bavshobs mere atsmeven sharlebs sadats ukan chachrili aqs. Albat mixdebit radomats ra. Zalian adre tslebis cin rodesats ekresiashi midiodi mtskhveno da shesatsirshi puli chagdeba vi Vizvodi, sirtsquilit, puli rogor sheukadrotko. Ar vici es ra shegzneba iqo. Nina es ici ra shegzneba iqo. Es sheni sindisi gamkhelda ro es ar aris tsori ra. Imitom rom puls aranairi kavshiri ara aks sultan. Sultan puls ara aks kavshiri ra. Is aris shemotenili daprogrammebuli programma, romelsats pirdapir goubnebia ro amis gareshe ver vichkhovrebt. Programma. Mamunas programma. Როგორ ფიქრობ, რატო არ დაიჯერეს? Უსაფუძვლოდ შეიძლება რამე დაიჯერო? Შეიძლება დამაჯერო ისეთი რამე, რაც ტყუილია თან მითხრა რომ შენ მე არ მატყუებ? Რა არ დაიჯერეს, აბა, ჭეშმარიტად ჭეშმარი ხო? Რა არ დაიჯერეს, ლევან? Იცი რა არის, გონება გახსნილი ადამიანი არავის არ უნდა რა. Არც სამსახურებში დღესდღეობით ასია. Არც სამსახურებში, იმიტომ რომ მას მის დაქვემდებარების ქვეშ არ იქნები, შენი აზრი გაგაჩნია. ეს ჩემ თავზე მაქვს რა გამოცდილი, სხვაზე რო იყოს მე არ ვილაპარაკებდი. Არც სასულიერო პირებში, იმიტომ რომ შენ ისეთ კითხვებს ვსვავ, რომ რაღაცა შეიძლება ვერ გიპასუხოთ, საშიში ტიპი ხარ. Ან ისეთ კითხვებს დასვა, რომ აგრესიას გამოიწვე ჩემში, რამდენჯერაც გინდა იმდენჯერ ყოფილა. Ანუ ეხლა იმათ თვალთაყედიდან რა. Ან ისეთ რაღაცას იტყვი რომ მამხელდა, არ მაწყობს რა, დაო, წადი რა, შენ გზაზე გაიარე. წადი, თუ შემეხები, მე შენ გიჟათა შეგრაცხავ. Აი ესეთი სისტემა განვიცადე მე, რომ არსებობს სასულიერო პირებში დღესდღეობით თუ. ფსიქოლოგი გინდა საერთოდ მაგსფეროში ძალიან საყურადღებო არის საკითხი, რომ აქეთ არ გაგაგიშონ სხვათა შორის ფსიქოლოგებმა, რომ იხვიდე ნორმალური გამოგიშვებენ, მე მგონი არანორმალურს. Და კიდევ რა საკითხებში? პარლამენტში, იმაში, პოლიტიკაში ხო მე საერთოდ არ მაქვს შეხება რა. გერმანიაში რო ვიყავი, მუშაობდი პარლამენტში. Germaniaში, Wiesbadenის, Hessische Rundfunkის პარლამენტში მუშაობდი, სადაც დებატებს ვისმენდი და პროტოკოლს ვაკეთებდი. Და პარლამენტის დებატები მე მოსმენილი მაქვს გერმანიაში როგორ მიმდინარეობს. Მე რო აქ ჩამოვედი და ამათ ლაპარაკს აქერ ჩამოვედი, აქ რომ ნახე ამათი საუბრები პარლამენტში როგორ მიმდინარეობს, გული კინაღამ შემიწუხდა და აი ამ ხოლმე განსხვავებაა ეს. Აი გოლიათი და პატარა ჭიანჭველა. დამწყებითი რაღაცა პატარა საბავშვო ბაღის დონეზე რომ შეხედავ ამ ხალხის საუბარს და იმ განათლებული ხალხის პოზიციისა და ოპოზიციის ერთმანეთში საუბარს რა კულტურად მიმდინარეობს. Აი ესეა მეგობრებო, ბევრი როცა გაგნანახი, ბევრს ხედავ. Როცა ცოტა გაგნანახი, ცოტას ხედავ.
დათურმე ჩაყარე პაჭკებით, მიეცი პაჭკებით, მათ არ წვენიათ არაფრის, მე ისინი წმინდა მეკონა. იცი რას ამბობენ მეგობრებო ეგენი? აბა როგორ გინდა? Aba როგორ უნდა ვიცხოვრო? Ახლა მე ვეკითხები, ქრისტე როგორ ცხოვრობდა? Როგორ ცხოვრობდა ქრისტე? Ეს კითხვა დაუშვიათ თავის თავისთვის. ქრისტე მოითხოვდა? Აი, მე რო არავიღოთ, ახლა მე რა ვაჭამო ჩემს მოწაფეებსო? Ცხოვრობდა ეგრე ქრისტე? Ამიტომ ნებისმიერ გონება ახელი და გონება გონივრულ ადამიანს უჩნდება კითხვა. Tu ki Kriste gveubneba me mombadzet da me dame mskavseto. Gaikheda eklesiashi gvanan. Nebismier im adamians romelsits romel shemosili iqo specialuri samoselit, rom misuli iqo da ikadaga, eseni iqonen rabinebi, eseni iqonen ravis vinc iqonen, kho? Vigatsa tsinamzghrebi im periodistvis, rogori chatsmulobitats kudebi ekhurat da anaphorebi etsa da qvelaperi. Იგივე დარჩა დღეს და ქრისტეს არავინ არ დაიმსგავს აბსოლუტურად არ არც ბერები იმიტომ რომ ბერები გაიხედა შავებში არიან ქრისტეს არ ეცვა შავები რა ქრისტეს ამდენად შავები არ ეცვა და არც არავისგან მოუთხოვიათ რომ შემომწირე თავიო და შავები ჩაიცვიო ღმერთო ჩემო შენ თუ ცოცხალი ხარ წადი ერშიო გითხრა თუ შეგიძლია ერში იყავიო და თუ არ შეგიძლია შვილო მაშინ სათრევი გახდები ეკლესიის ხო და მაშინ ეგრე გააკწადიო მაშინ რა ბერათ აღიქოს ეუბნება ქრისტე და ბაბე გადარჩენა თუ მართლმადიდებლობაშია რატო არ შეერათ ეს მე მამა მაგი იმიტომ რომ ვერ გაუგეთ რა არის მართალი უისკუნე ხა წადი დამაცადის მსაუბარი ხო მსაუბარი დამაცადი კარგი იმიტომ რომ მართალი რა არის ვერ გაუგეთ ბავშვებო, აი დამდევენ ბავშვები. ბავშვებო, ბავშვები, გიყვარდეთ ბავშვებიო, ხო? ისწავლეთ ბავშვებისგანო. აჰა, სწავლობ აგე. როცა ჩამოგეკიდება ბავშვი, უნდა მიექციო ბავშვს ყურადღება. კუკუიკი. დაგიდები წოლა. შეპოიძი წინილა. დაგიდა სიმრალა. აბა რა შეჭამე? გეკიკო ჩა. Ну. აუ, გამხადე ყველაფერი. Aba ra itamashet bebom ra moitana aba manaxe ra moitana bebom kampeteli akra vune chavarda kha kho joane chavarda joane dadeki ekhla dadeki chovlebdi qvelapersats ki qirdeba rasats ki vinatrebt guli gulzrpelat qvelapers meti gvazrebs amis qovel dghiuri ga მაგალითი, აი ჩიტის მაგალითია, მოყალი. თუ ჩიტზე ზრუნავს, ღმერთიო, შენზე არის ზრუნებსო? ფრინველზე თუ ზრუნავსო? მაქსიმ პირადად რაც მინდა, ხვალ. უეცრად ხვალის არის რაც მინდა. ლევან, ამაგე რაღაცას ამბობ, ეხლა მეც მოგიყვებით რა, მაგ გამოცდილებას, მე მაგ გამოცდილების წინაშე რო დავდექი. აი ნახეთ როგორ გამოსლებს წინაშე. აი შევედი ქრისტე გავიცანი. ხო? ქრისტე მითხრა რომ მიენდე, მიენდე ღმერთს. 100% მიენდე ღმერთს. და ყველაფერი მოგეცემა რაც გჭირდება. ხო და მე მქონდა ესეთი სიტუაცია რა, აშკარად დავაფიქსირე რომ მე ვმუშაობ მამონასთვის და ეხლა ჩემში არის ესეთი რაღაც რა ვქნა ეხლა, მიჩოული ვარ მამონასთვის მუშაობ, ხო? არა და ვიცი რომ ქრისტეს გზა არის სწორი და მე რომ მამონას გერმანიაში ვარ, იცოდეთ, გერმანიაში ვარ და ეს განსაცდელი წინაშე დავდექი, რომ ვიცი ქრისტე, მეუბნება განთავისუფლდი მამონასგან და არა და მამონა მეუბნება, აბა შენ თუ განთავისუფლდები, ჩემგან აგერ ბანკის ვალი გაგ იქ 4000 ევრო. თუ არ გადაიხდი, ყოველთვე 30 ევრო ემატება და მეორე თვეს 60, ანუ ორმაგდება ეს ფასი და ოთხმაგდება თუ არ გადაიხდი და არ იმუშავებ მამონასის დაგაწובה კისერზე ეს ვალები და იქნები მე ვალში და ასე შიში ხარ, აი გაშინებს პირდაპირ ეს. განებეთ ბავშვობა მაგას თავი რა. განებეთ მე გავაკეთებ. ხო და გეუბნები რა, განსაცდელის წინაშე ვარ ხა, რა ვქნა. არავინ არ გადამიხდის ამ თანხას რა. ან მე ავირჩევ ქრისტეს გზას და პირდაპირ ეგრე ვეტყვი ჩემს თავს, რომ ეხლა შენ დადგები ქრისტეს გზაზე რა. ეხლა აი ამ წამიდან და
განუდგები მამონას, ან დაიკიდებ ამ ქრისტიანობას და გააგრძელებ ცხოვრებას როგორცაც. გადავწყვიტე ესე რა, რომ მეთქვი ვсё, მე მორჩა, მე დგები ქრისტეს გზაზე. მივდივარ სამსახურში და ჩემი უფროსი ხელში იმით წერილით ხვდება თამარო რა კარგიაო რომ მოხვედიო ისაო ფოსტის გაგზავნაში ფული დავზოგეო და აჰა შენ ეს კუნდი გუნგი ანუ გამრიცხა რა სამუშაოდან და გამრიცხა სამუშაოდან და ვეკითხები რატო გამრიცხეთ მეთქი ის მაინც მითხარით მეთქი რა რომ მიზეზი მაინც მითხარით რატო მრიცხავთ ეხლა მე შენთვისო არ ცალიაო ხოდე დავაი დახვი აქედან რომ აღარ შემოხვიდი ამ დაწესებულებაშიო ხოდა მადლობა მეთქი და გამოვედი გამოვედი და ვიძახი რომ აახ მეთქი რა მაგარი რაღაც მოხდა აი ეხლა ნახე გადაწყვიტე შენ თავში გადაწყდა და უკვე რეაქცია მოხდა რა რეაქცია პირდაპირ იყო პირდაპირ გაგებით იყო და ეხლა ვამბობ ძალიან მაგარი რამე მოხდა თავისუფალი ვარ სუმკიდია ის რაღაცა ვალები რაც არის ვიცი რომ ღმერთი არ გამწირავს რა ხო და რადგან მოხდა ეს და რადგან გადავწყვიტე ესე იგი ღმერთმა თავის გეგმები აქვს ღმერთს მე რას გავიგებ ჯერ იმ გეგმებს გავიხედეთ მივდივარ იმაში რა ქვია კორფუზე კერკირაზე უნდა წავიდე ჩემს ბიძაშვილს უნდა შევხვდე რა გააკეთე ესე იგი ჰა ჩემს ბიძაშვილს უნდა შევხვდე და ჩემი მეუღლე მაშინ არ ვიცნობ ერთხელ დედი კი არ არის ეგ კარგი რაღაც ეგ რა არის ახლა მინ გასწავლა პირველად აკეთებ ესეთ რაღაცას რა ხო და რა მოხდა ახლა გითხრათ რა ჩემი მეუღლე გავიცანი ეს ჩემი მეუღლე გერმანელია და მე ქართველი ვარ ხო ყველა მიცის რომ ქართველი ვარ მაწერენ რაღაცეებს მაგრამ არა ქართველი ვარ 100%-ით რა ეხა ნახე გერმანიაში ვარო და ჩემი მეუღლე საქართველოშია და ჩემი მეუღლე გავიცანი მონასტერში ერთხელ შევხვდი ჩემს იმ პერიოდში მეუღლე არ იყო პიროვნებას რომელიც საქართველოში მუშაობს შევხვდი რაღაც თებში ხო და ამ ადამიანმა რატომღაც მოინდომა რომ ზუსტად იმ პერიოდში დამკავშირებოდა და დამიკავშირდა და რო უთხარ რომ მეთქი კერკირაზე მივდივარ დასასვენებლად ხო წამოვიდა ისიც კერკირაზე და აი ზუსტად გეტყვით რა 10 დღეში მე განა იმას ვიძახე რომ მე მთხოვნელი არ მყავდა მე ძალიან ბევრი მთხოვნელი მყავდა მაგრამ ამ მომენტში ამ კონკრეტულ მომენტში ღვთისგან რო იყო ეს ადამიანი ისიც მივხვდი იმიტომ რომ კორფუზე მე ჩავიფიქრე რომ მეთქი ამ კუნძულზე გავისვენ მეთქი ჩემს მეუღლეს ხო და მართლაც იმ კუნძულზე მომიძე ჩემი მეუღლის გასვლა იმ კუნძულზე მთხოვა ხელ და ჩამოფრინდით საქართველოში დავიწერეთ ჯარ და მოვუყები ეს ყველაფერი და ნუ მოკლედ ახლა ბაგის ვალი მაქვს მეთქი გადასახდელი და რამდენი გაქვს გადასახდელი ხო არ მიცნობს არც ის არ მიცნობს არც მე არ ვიცნობ ხო შეიძლება რომ ეჩხუბოს შენ ახლა რა ვიცი რაღაცა შეიძლება თავში აბსოლუტურად ეგრევე მითხრა რამდენი გადასახდელი მომეც და მე გადაგიხდიო ხო და მე ისე უყურებ რა ახლა ეს ღმერთის გამოგზავნილი ადამიანი არ არის დაგინდათ რა გინდა? აი მითხარი, რატო გამიფრასდი? რატო? ღმერთის ღვთისმიერი ადამიანი თუ არ არის, ახლა ღმერთის მიერ გამოგზავრილი, ესეთი რამე შანსი არ არის რა. გერმანელმა გადაგიხადოს შენ ბანკის ვალი არ არსებობს მეგობრო. აი თქვენ თუ იფიქრებთ რომ მე იმიტომ გავთხოვდი რომ რაღაცა ვალებს, არა. გერმანელისგან რაც არ უნდა მილიონერი იყოს, ის 1 ცენტ ბანკის ვალს არ გადაგიხდის. იცოდეთ ეს თქვენ რა. ხო და მოხდა ესეთი რაღაც რომ აი ზუსტად 10 დღეში დავქორწინდი პეტრე პავლობის დღეს მოინათლა დავქორწინდი და ხა ვისაც გონია რომ მე არ ვარ მოწმუნე მე აბსოლუტურად რწმენით დავქორწინდა რწმენით მოვინათლე კიდევაც რწმენით დიახ 14 წელს ასაკში ჩემი ინიციატივით ხო და მოხდა ესეთი რაღაცა მას მერე ეს ბიურჯერ მოუყევი და კიდე მოუყევი სალამი. როგორ ხარ? ლაივში ვარ ახლა. ხო. ხო, კაი. ხო და მოკლედ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ
Sad viqavi damavisqa. Damavisqa. Gamaxsen sad viqavi. Khoda? Gamaxsenet Ivan eras vambobdi? Edeshi obobdi pashkuno. Ხოდა მოხდა ესეთი რაღაც რომ 14 წლის ასაკში ჩემი ინიციატივით მოვინათლე ასე რომ დავქორწინით პეტრე პავლოვის დღეს და ჩემი მეუღლე გახდა პავლე ან ჩემი მეუღლე ხა პავლე არის ის ვინც მოინათლა მისი მეჯვარე იმ დღეს მოინათლა ის პეტრე გახდა ხოდა მოკლედ ესე პეტრე პავლოვის დღეს ბევრი სასწაული ხდება ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში და მასმერე გავჩინეთ სამი შვილი. Არც ბანკის ვალები მაქვს მეგობრებო, მადლობა უფალს. Აღარ მომიწია მუშაობა. აღარც ანუ თავისუფლება ვიგრძენი რაზე, იცი? იმ გადაწყვეტილების გამო რომელიც მივიღე მე ჩემს თავში. Არავინ არ იცოდა, არავის არავისთან არ მქონდა მე ნასაუბრები, რომ აი ახლა ჩემს თავში ეს ხდება, არამედ ჩემ თავთან, მხოლოდ ჩემ თავთან მოხდა ის გადაწყვეტება, როგორც კი მოხდა, რომ მე გადავწყვიტე, რომ აი დავდექი ქრისტეს გზაზე, არ მეშინია მეგობრებო, ხვალმშიერი დავრჩები თუ მე მიწას არავცდები და რა უნდა მოხდეს, ხო? დამიჭერენ, რა მე ქრისტეს გზაზე ვდგავარ. Dreamde Christes gzaze vdgavar megobrebo da girchebt rom me is imet gatsrueba dediko kai gekhopa ekha eseti ragatsebi argina is imet gatsrueba miritits tsamovedi sakartveloshi rom megona martsa sakartveloshi sva martma dideblebi arian sva nairi mortsmnebi arian guli tadi khristianebi arian ragats ai rogorc me var ar damkhta egeti situatsia da gamitsrovda zalyan didi imeti ამიტომ მე გავბრაზდი ერთი პერიოდი, ვიყავი გაბრაზებული და მერე მივხვდი რა. აზრი არა გაბრაზებას, ყველა ადამიანი, რომელიც არის დაბრმავებული, იმას ოდესღაც თვალი აიხილება, ან არ აიხილება, ეს ჩემი საქმე არ არის. მე რაც მევარება, ის ნავაკეთო. მისთვისაც მე დამაყენა ღმერთმა თავის გზაზე, ის უნდა ვაკეთო. და გეტყვით. მაგალითად წიგნი გამოვეცი და ვეცადე რომ აი ეს წიგნი უფასოდ ადამიანებისთვის მიმეწდინა. საბავშვო წიგნია ხა ეს წიგნი არ არის საბავშვოა რა, მაგრამ აი საბავშვოა. გაკეთებულია იმისათვის რომ აშენდეს ჩვენთან აქ ეკლესია. კაცი შვილი არ დაინტერესდა. კაცი შვილი არ დაინტერესდა. რატო იცი? უფასოა და იმიტომ. როდესაც რაღაცა უფასოა, ადამიანს ისეთი შოკი ემართება, რომ წარმოიდგინე მამონას აღარ ემსახურება. შოკია ეს მისთვის რა. და როდესაც შოკში ხარ, შენ დიდი ხანი გჭირდება აზზე მოსვლას და სულ ცოტა შოკის მდგომარეობიდან სამ წელში მიხვდები რა ხდება. ამიტომ მეგობრებო, ვისაც მოთმინება აქვს, ხდება რაც ხდება და ვისაც არ აქვს მოთმინება, იწყებს ჯაჯანს. ჯაჯღანს როგორც მე დავიწყე რა. მე მივხვდი რომ ეს ესეთი პროცესია რა და ამ პროცესს მე ვერ გავუსწრებ წინ. მე ვერ იმ გონებას ვერ მივცემ იმ ხალხს რა გონებაც მე მაქვს. კიდე შემაფურთხე მიდი. შემაფურთხე კიდე მიდი. მიდი შემაფურთხე. კიდე შემაფურთხე მიდი. ეგ რა არის დედიკო რა ახალი რაღაცაა ახლა. ვინ გასწავლა ეგ? ვინ გასწავლა მითხარი? ყურადღებას მიქცევა უნდა ახლა და იქცევს ყველანაირად ყურადღება. მოდი, შემაფურთხე კიდე ერთხელ, მიდი. მომეწონა რასაც აკეთებ. არა, აღარ გააკეთებ? მაშინ მაკოც. მაკოც. არც. ასე რომ მეგობრებო, სუფთა გულის გოგო ხარ ძალიან. როდესაც სუფთა გულის ხარ, პირდაპირ ამბობს სათქმელს და როდესაც პირდაპირ ამბობს სათქმელს ადამიანებს ესეთ შოკში აგდებს იმიტომ რომ მიჩოული არიან აი ეს სიარულს მოვლას აქეთ იქიდან რაღაცეების შეთხზას სიმართლის თქმის გარდა ყველაზე შინია სიმართლის თქმის გამოჩ ყველაზე შინია სიმართლის კირში თქმის ყველას
მე ვაკურდები ხოლმე ადამიანებს, როდესაც ადამიანები სიმართლეს ამბობენ, ისე აუჩითლდებათ ხოლმე ლოყები და ისე აუკანკალდებათ ხოლმე პირი, რომ თავის ეს გამოწვევა მათთვის ხდები და როდესაც გამოწვევას უკეთებ შენ თავს, ეს იმას ნიშნავს, რომ არასასიამოვნო მდგომარეობაში აგდებ შენ თავს. ამიტომ არ უნდათ რა. გიყვარს ეგ ხალი? გიყვარს ძალიან? თუ დედიკო გიყვარს? არ უნდათ ადამიანებს გამოიჭ. იცით რა მითხრა ერთ-ერთმა ჩემმა მეზობელმა, რომ იცი რაო, რა გამოასწორებსო? აი მაგალითადო, კარგი იქნებაო ეკლესიის გარეშე ადამიანებიო? ეს ხომ მნიშვნელოვანიაო ჩვენთვის და როგორ ეკლესია გასაგებია, სად არის ეკლესია? გულშია ხო ეკლესია? შენი თავი არის ეკლესია, ქრისტემ ესე დაგვიპარა, ხო? და შენ თუ კიდე შენ თავს იტყუებ, ხო? შენ თავს იტყუებ, მაშინ შენ თავს იტყუებ, სხვას ვერ მოატყუებ. და რას მოგვიტანსო ესო, რომ ჩვენო ეხლაო განვუდგეთო ეკლესიასო? კი არ უნდა განუდგე ეკლესიას შუმო. ეკლესიას კი არ უნდა განუდგე, ეკლესია უნდა იპოვო ვინ არის და რა არის, სად არის და როგორ არის. რას გეუბნება ქრისტე, ის უნდა იპოვო. როდესაც მე ადამიანებს ვეკითხები, გასაგებია რომ პატრიარქი, აი ყავთ პატრიარქი, ხო? ჩემთვის უკვე აღარ არის ის პატრიარქი. და მითხარით, რას აკეთებს ეს პატრიარქი? მე ხო მივედი მასთან სტუმრად. ქრისტიანი ადამიანი სპონტანურად რაც არ უნდა გიჭირდეს, მაინც მიგიღებს სტუმრად, ხო? შეგიშებს, რატო არ შემიშვა? აი თქვენ ხომ მე მაინც მისცემთ უკნები. მე ხომ არა ვარ ვინმესგან მოსყიდული. მითხარით, რატომ არ გააკეთა ეს? ხო, ნუ არიციან ან ვერ მეუბნებიან სიმართლეს პირში. მერე გასაგებია მაშინ უწმინდეს და უნეტარესის წოდება, რაში სჭირდება ადამიანს, მითხარით? ეს მარტო წოდება არის, წოდება. აი რაღაც წოდება, რაღაც წოდება რა, წოდება. აი ისეთი წოდება. რა წოდება მეთქი ადამიანს, რატო სჭირდება ეს წოდება? თუ კი აქამდე ეს წოდება არ ქონდა ჩვენ ეპისკოპოსებს და მხოლოდ ეპისკოპოსებად მოიხსენიებენ, კათოლიკოსი ხო, აი ეპისკოპოსად. რატომ სჭირდება ეხლა ადამიანს უწმინდეს და უნეტარესის ტიტულარულობა? მითხარი და აი თქვენ გამეცით პასუხი. არა აქვს პასუხი. მე კი არ შურს ამ უწმინდეს და უნეტარესს უწოდოთ, კაცო, ვისაც გინდა იმას უწოდოთ, მაგრამ არის რო ეგრე? რაში გჭირდება ამ წოდების ჩამოყალიბება? ივანე, წამოდი ბებოსთან, წამო. რა გააკეთა? ანუ გააკეთა რომ მარიამმა ჩამოვარდეს გვიწრა ჩვენ. არა, ღმერთმა დაიფარო შედიკო. არა, არა. და მერე ხოლმკას მოკიდა ხან და მაიამშეც კულავს ხელი ეკიდა და ნინ ჯან გამოკაცა და დოჯავ წაიქცეს და ჩავარდეს. აღარ გააკეთებს. აი თქვა ბებომ რომ აღარ გააკეთებს. ხო და ბევრ ამეს რომ დაინახავ ადამიანი, იცით რა მე დავაფიქსირე ერთი ის შიში აქვთ ადამიანებს. აი მკითხა მაშინ ესე იგივე მეზობელმა. აბა მაშინ ამაზე რას იტყვიო, როცა ვერ გაბრიელს ნათქვამი აქვს, ვინც პატრიარქს განიკითხავს, ნაკურჩხლები დაეყაროს თავზე, ნაკურჩხლები დაეყრება თავზეო. მეგობრებო, მე გეტყვით რა, თუ კი თქვენ პატრიარქის ამიტომ გწამთ და მას ეთაყვანებით, იმიტომ რომ გეშინიათ ნაკურჩხლები არ დაგეყაროთ თავზე, იცოდეთ რომ ნაკურჩხლები დაგეყრებათ თავზე. იცით რატომ? თქვენ შიშის გამო კი არა უნდა სცემდეთ ამ ადამიანს პატივს. ამ ადამიანს პატივს უნდა სცემდეთ იმის გამო, რასაც აკეთებს, ის ვინც არის, ვინც დაინახეთ რომ არის, ხო? მე მაგალითად დავინახე რომ პატრიარქი არ არის ქრისტიანი და ამიტომ მე ვეღარ ვცემ მას პატივს. იცით რატომ ვეღარ ვცემ პატივს? და არც იმის მაშინია რომ ნაკურჩხლები დამეყაროს. რას ნიშნავს ნაკურჩხლების დაყრა? როდესაც შენ სატანას წინ აღუდგები, ის რა თქმა უნდა ნაკურჩხლებს დაგაყრის თავზე. მაგრამ როდესაც შენ წმინდას წინ აღუდგები, ის ნაკურჩხლებს არ დაგაყრის თავზე, მეგობრებო. თქვენ არ დაგიყრებათ ნაკურჩხლები თავზე, თუ კი თქვენ სიმართლის გზით ივლით. და რა არის ახლა სიმართლე, ხო? ზოგისთვის სიმართლე ის არის, რომ პატრიარქი მართლაც წმინდა აგონია და ჩემთვის სიმართლე არის ის, რომ არ არის პატრიარქი წმინდა და მე ამ ადამიანს არასდროს აღარ ვუწოდებ წმინდას, იმიტომ რომ მე რომ მას წმინდა ვუწოდო, ღმერთი დამშვის. იცით რატომ? მე სიმართლე დავინახე, ჩემი სიმართლე დავინახე. ვიღაცა სხვას თავისი სიმართლე აქვს.
ზოგს ის სიმართლე აქვს, რომ მეშინია პატრიარქი არ გამიკითხო, რომ ნაკურშხლები თავზე არ დამეყაროს. აი ასეთ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს არც ღმერთი მიიღებს და არც სატანა. იცოდეთ რა რომ თუ გინდათ რომ იცოდეთ. იმიტომ რომ შენ ხარ შიშის, შიშის მდგომარეობაში. Შენ დაბნელებული ხარ, ვეღარც კარგს ხედავ, ვეღარც სუთ ხედავ. Შენ ხედავ მხოლოდ შენ თავის შიშს, რომ აი ნაკურცხლები არ დამეყაროს. Შენ იმას ვეღარ ხედავ, ის ვის ემსახურება? ქრისტეს ემსახურება თუ მამონას, თუ ბაფომეტს? ასე რომ ალბათ იცით ბაფომეტი ვინც არის, ხო? ბაფომეტი მუცელზე ახატია ზუსტად ის გველის თავები, რასაც ხელში დაიჭერენ ხოლმე მთავარ გამოსვლებზე და დაატარებენ ეს ჩვენი ეპისკოპოსები თავის პატრიარქის ჩათვლით. ასე რომ, რა ვიცი, ახლა მე თუ დავინახე, რომ იმას გველის თავები უჭერია ხელში, ხო? როგორ ვიფიქრო, რომ ქრისტეს გველის თავები დაჰქონდა ხელში? ჯოხი, ჯოხი ეჭირა და გველის თავებიანი ჯოხი ეჭირა? ქრისტეს ქუდი ეხურა თავზე, ოქროს ქუდი? ქრისტეს აუ ჩამოკიდებული ქონდა, ჩამოკონციალებული ქონდა აქ ის ნიშანი და აქ ის ნიშანი და აქ ეს ნიშანი? თავის დედის სურათი ჩამოკონციალებული ქონდა ქრისტეს? ხო არ ქონდა რა. რა ვიცი, მაშინ გვეთყოდა აგერ ჩემი დედის სურათი ჩამოიკიდეთ, ღვთისმშობელი მაშინაც არსებობდა და ეხლაც არსებობს, ხო? ჩამოიკიდებდა ის ქრისტე ამ ღვთისმშობლის დიდ ხატს და ეთყოდა ეს ყველამ უნდა ჩამოიკიდოთ ეპისკოპოსებმა განსაკუთრებით. ხო? აი მან, მათე, ლუკა, სიმონ, ჩამოიკიდეთ აბა დედაჩემის კისერზე ხატი. არ ეტყოდა? რა ვიცი, მე მგონი ეტყოდა, ხო? თუ ეგრე იყო საჭირო. მაინცამაინც ისეთ ადგილზე ჩამოიკიდებენ ხოლმე, რომ ჭიპს დაბლა არის ჩაცდენილი და ჭიპს დაბლა ყველაფერი შებილწული. ეხლა წმინდანები დაიხატეს ზუსტად იმ ადგილზე, წაგრძელებული ადგილი რო აქვთ. კეთილს რა უნდა ბოროტთან, კეთილი იმისთვის აკეთოს სიკეთე. ამიტომ უნდა დაეხსნა ბოროტება ბოროტებს. მე ასე ვფიქრობ, ვინც უნდა იყოს, რაც არ უნდა ვთქვათ, ბოროტი მაინც ბოროტებას გააკეთებს. აზრი არ აქვს, სანამ ფეხს არ წამოკრავენ, ეგრე იქნებიან ქვაბში. სანამ ფეხს არ წამოკრავენ, დიახ, მეც წამოვკარი ფეხი. მეც მოვანათლინე პატრიარქს ბავშვი, იმიტომ რომ სხვის სურვილი იყო, მართალი გითხრათ, ჩემი ოჯახის წევრების სურვილი უფრო მეტად იყო ვიდრე ჩემი. და მე პატრიარქისთვის, პატრიარქზე არასდროს არ გამიფანატებია, ისე როგორც ახლა დღეს მე ვხედავ გაფანატებულ ხალხს. არასდროს, არც მანამდე, არც მერე, რომ ჩემ შვილის ნათლიერო იყო და არც იმის მერე, არც ახლა. და მე მიკვირს ადამიანები, რომლებიც აფანატებენ ვიღაცას ფანად, ან თუნდაც იმას ბენიკოლოს, თუნდაც ვიღაც ფანი რო ხდები ადამიანი ვიღაცის, ეს უკვე იმას მიანიშნებს, რომ შენი თავი არ გაქვს. და ქრისტე გეუბნება ბოლო ჟამს, დარჩება მხოლოდ ისეთები, როგორიც არის ქრისტე იყო, როგორიც ქრისტე იყო. როგორიც ვარ მეო, ისეთი უნდა გახდეო, თუ გინდა რომ ბოლო ჟამს იხილო ქრისტე. და ქრისტე როგორი იყო? არავიზი არ იყო ჩამოკონციალებული, არც ფანად ყავდა ვინმე, არც რაიმეზე იყო დამოკიდებული, არც საკვებზე იყო დამოკიდებული და არც ოქროებზე იყო დამოკიდებული, არც ქუდზე იყო დამოკიდებული არ დამშესახშიო, არც რა ვიცი, ფეხიშველიც კი დადიოდა. და ხალხნო, თუ თქვენ ქრისტეს არ დაიმსგავსებით, მამაოებთან ერთად იქ გიყრიან თავს, სადაც თქვენი ადგილია. გიკრავენ თავს უფრისე. თავს გიკრავენ. ამიტომ მე არ მიკვირს რა. არ მიკვირს ბოლო ჟამს, ძალიან ცოტანი იქნებიან ნათელი ადამიანები, გონების ადამიანები და წმინდანები ერში უფრო იცხოვრებენ ვიდრე ბერშიო. აი ესე არის ნათქვამი და ისინი უფრო მეტ საკვირველ საქმეებს გააკეთებენო და ქრისტიანულ საქმე, ქრისტიანულად უფრო იცხოვრებენ ვიდრე ის მღვდლებიო. ესეც არის ნათქვამი, რომ ბევრი რამეა ნათქვამი, მაგრამ ძირითადად აი ენოქმა რაც გააკეთა და რაც აღწერა, ხო, თავის სიზმარში, რაც ნახა ბოლო ჟამის პერიოდში, აი ეს ძალიან საინტერესო რამე არის, ენოქის წიგნი. და ენოქის წიგნიც რო გააკრეს ამათმა და კიდევ ზირაქიც არსებობს, ზირაქი მე ჯერ არ წამიკითხავს, მაგრამ
არსებობს მაგდალინელიც არსებობს ნუ მაგდალინელი საერთოდ არ წამიკითხავს მაგრამ ვიცი რომ არსებობს იმიტომ რომ ლოგიკურად მოაზროვნე ადამიანი მიხვდება მაგდალინელი იყო განათლებული ოჯახიდან გამოსული და წერა კითხვა იცოდა და შანსი არ არის რომ მას არ დაეწერა წერილები და ჩვენამდე არ მოიხსია მაგრამ რა თქმა უნდა მე-19 საუკუნემდე ის მეძავად ყავდა შერაცული პაპს და როგორ შეიძლება მეძავის ნაწერები ჩვენამდე მოვიდეს ხო აბა და მერე მერე ეხლა ა უკვე მოციქულთა მოციქულის წორად აღიარეს მაგდალინელი ხო და მისი ნაწერები ჩემო კარგო აგერ წადი მოკითხეთ იქ იქდეს ვატიკანში და იქ იქნება ნამდვილად მაგრამ არ არის დაფარული რო არ გაცხადდეს რა არის იცი რას ნიშნავს ყველა ადამიანს გულითადად გაუცხადდება სიმართლე დაწერილი არ არსებობს რაც შენს გულში არ არის. ამიტომ შენი გული გეუბნება ყველაფერს. შენ შინაგანი გეუბნება უკვე ყველაფერს. და შენი შინაგანი მიგითითებს იმაზე, რა არის მართალი და რა არის მტყუანი. რა არის სწორი, რა არის არასწორი. პატრიარქს თავისი თავი გასჭირვება იმაზე იმის შიში აქვს რომ რო წავიდეს აქედან პირდაპირ მოხვდება იქ ჯოჯოხეთში და ამიტომ ყველანაირად ცდილობს ის ადამიანი შეინარჩუნოს სიცოცხლე ბავშვების ხარჯზე, ჩემი შვილის ნათლია ხო არის იმის ხარჯზეც კი, ყველა ნათლულის ხარჯზე ის ინარჩუნებს სიცოცხლეს, დარწმუნებული იყავით მაგაში, მეგობრებო, იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც აქვს პარკინსონი, ხო? პარკინსონი. და აკეთებს ამდენ არასასიკეთო რამეს, რა წარმოიდგინეთ, შეხედეთ უბრალოდ საქართველოს და მიხვდებით რა გააკეთა პატრიარქმა. აი რა გააკეთა პატრიარქმა გარდა იმისა, რომ ეკლესიები გარდაქმნა სავაჭრო სახლებად, ხალხი გააქცია აქედან საერთოდ, ქრისტე შეაძულა და რამდენიმე მიმდევარი ყავს, ვინც აი როგორ იცავს ხოლმე, იცი პატრიარქს პირდაპირ უშვერი სიტყვებით რო იცავს ხოლმე. აი ეგეთი მიმდევრები ყავს მას და ეხა რა ვიცი, ქრისტეს ეკლესია ეგ არ არის ნამდვილად. ქრისტე დაიცვა შენ ხმლებით, ხანჯლებით და გინებით, ეგეთი რამე არ არსებობს რა. თვითონ კი ზის ესე აღარც დგომა შეუძლია, აღარც წოლა შეუძლია, აღარც სიარული შეუძლია, აღარც ლაპარაკი შეუძლია, არაფერი აღარ შეუძლია და მაინც ხალხს ალოცინებს, რომ იცხოვროს, რა ვიცი, ასეთი წელი. ჯერ ხო გააგდეს ეს ხმა აფირმაციის ძალა უნდათ რომ გამოიყენონ, რომ ასეთი წელი იცოცხლებს პატრიარქი, რა იცოცხლებს ასეთი წელში, მაგრამ ასეთი წელი იცოცხლებს კი დაქცეულა საქართველო და გაყიდულა და რა ვიცი მე რა მოუსლია საქართველოს მთელი საქურდეთი და კრიმინალური ადამიანები შეცვიდნენ საპატრიარქოში არიან და მოკლედ საპატრიარქო მიყავთ აი ძალიან ჩაულებრივად რა ხო ხედავთ ამას თქვენი თვალითაც კი იმდენად დაჟე იმდენად ეშინიათ ხალხის რომ მანქანის ფანჯრებიც კი შავად შეღებეს წარმოიდგინე რამდენად შიშარა ხალხია რა და დაცვით დადიან დაცვით აი ქრისტიანული დაცვით გაივლის ღმერთო ჩემო აჰ ღმერთო სადახარ აი ესე რა მერე დადგებიან და ხო ეს მთელი ერი რომ ერთ დღეს ერთ-ერთმა მითხრა რომ მთელი საქართველოს ენერგიაო პატრიარქის სიცოცხლეს ეწირებაო რო იცოდეთო რა და მართლა ეგრე არის მთელი საქართველო ლოცულობს ნახევრად მკვდარ ადამიანს. რისთვის? რამეში მაინც გჭირდებოდეს ეს ადამიანი? რისთვის? აი გასაგებია რომ პატრიარქი გჭირდება, მაგრამ აღარ შეუძლია ამ ადამიანს კუილის შეკავებას არ შეუძლია, არც ჯდომა შეუძლია, არაფერი აღარ შეუძლია, არც ლაპარაკიც აღარ შეუძლია და რაღაცაც ოცხლებ გამაგებინე. რაღაც ლოცულობ მისთვის. ინოცე რომ ღმერთმა მიცეს შვება რა. წაიყვანოს თავის გზაზე, სადაც ეკუთვნის, ის გააუკეთოს. რა ვიცი მე ჯერ ადამიანი რომ თავის თავზე ლოცვას დაგავალებს ხო დაგავალდებულებს თქვენ თუ გინათ მიაწერეთ ეს ქრისტეს მაგრამ ქრისტემ კი არ გითხრათ ჩემზე ილოცეთო გითხრათ ჩემს მამაზე ილოცეთო მამაზე ზეციერზე რა ვიცი ჩემს თავზე ილოცეთო ქრისტეს არ უთქვას აგერ ხატები დაუწერეს და
ცოცხლად ლამის არის ძეგლი გახადონ ეს კაცი. ხოდა. საკითხავი ბევრი რა. ეხა ვინც მისმენთ, ეხა ნახე დღეს მაგალითად ვისთან საუბარი მქონდა მე, ერთ-ერთი გოგო არის რა, ჩემნაირი გოგო. Რომელიც მოაზროვნე არის და ვკითხე რომ აი გამოსავალს რა შეხედავენ, როგორ შეგვიძლია თქვა აი ეს ყოველივე რაც უსამართლობა არის, ამას ჩვენ მართალი ადამიანები აღუდგეთ წინ ან დავასრულოთ ეს რა. ერთ-ერთი გამოსავალი რაც არის, ეს არის ერთობა, რომ ერთად შევიკრიბოთ. ესე არა ცალ-ცალკე განდიდების მანიაში რომ ვართ ყველა რომ აი მე გადავარჩე საქართველოს, არა მარტო მე, აი მე ვარ მართალი. ადამიანი, აი ქრისტიანი ადამიანი, როდესაც ერთობას შეისწავლის, ხო? რა იყო ერთობა? რა არის ერთობა? ხო? საკუთარ თავზე ილოცეთ და ღმერთის წინაშეო, ხო? ერთობას თუ გაიაზრებს, რას ნიშნავს? ის რომ მე არ უნდა იძახოს, არ უნდა იძახოს ჩვენ? აი მაშინ ეს სამების ისიც რო არის, მაგას გასწავლის, რომ კი არ დაახო ეს ცალ-ცალკე, ერთად აღიქვი ეს ყველაფერი რა, მამას, ძეც და სულიწმინდას და აღიქვი, ის არის ერთიანი, ხო? შენი თავიც აღიქვი ქრისტიანში ერთიანად. შენ გონია სხვა რამე ხარ? შენ იმ სამების ნაწილი ხარ. შენ რა გონია რომ ქრისტე შენთვის მოვიდა, შენ რო არიყო იმ სამების ნაწილი? შენთვის მოვიდა და ქრისტე ღმერთი განკაცდებოდა? ამიტომ გაჯერებენ, ქრისტემ და ჩვენ როდის მივალთ? პროგრამა, ეგ არის პროგრამა. ქრისტე გეუბნება პროგრამას გაწვდის რა. შენ ჩემამდე მოხვალ და ჩემზე უფრო მეც გააკეთე. ესენი გეუბნა, არა, შენ ქრისტეს ადრი შენ თავს. რატო? კი მაგრამ. რატო ქრისტეს რატო არ უსმენ? რატო ახტები თავზე და რატო აიძახი სხვა რამის ვიდრე ქრისტემ თქვა? გამაგები. ქრისტემ თქვა, ჩემ მე ვიყო თქვენი სადარიო რა. ჩემ თავს შეადარე თქვენი თავია და არა ის რომ ეროდის მივალე ხა ქრისტემდე როდის მივახცევ, ეგრე თუ იფიქრე, ვერას დროს ვერ მიახცევ ქრისტემდე თუ ეგრე იფიქრე. ლოგიკურია რა ეგ. შენ თუ არ დაიჯერე ის რომ შენ შეგიძლია ქრისტესნაირი გაწმენდილი და განხთობილი გახდე, დაივიწყე ქრისტიანობა. დაივიწყე რომ შენ ხარ ქრისტიანი. იმიტომ რომ შენ თუ შენ თავს ეუბნები ყოველ წამს რომ მე სად მივახცევ ქრისტემდე, შორს ხარ რა ქრისტემდე და ვერც ვერასდროს ვერ მიახცევ ერთ სამცხოვრებაში, ერთ სიმცხოვრებაში. სანამ არ დაიწყებ ამის აზროვნებას, რომ ქრისტე მითხრა, დავიჯერო რა იმ ადამიანის. განკაცებული ღმერთი იყო, ხო? დავიჯერო რა, შეუშო ტვინში რა და გავაცნობიერო, რომ ეგრეა. მე შევძლებ ქრისტესავით ვიყო და ქრისტეზე უფრო მეტიც ვაკეთო. მოგცა ამის უფლება ქრისტემ. რომ მასზე მეტი გვეკეთებინა რა, მოგცა ამის უფლება. და კი უფლება კი არა, უფრო მეტიც. დაგვავალა ჩვენ ეს. დაგვავალა. აბა რომელი ხართ მარხვაზე? მამას რო ვკითხე მე თქვი მარხვა როგორც ასეთი მარგარინით შეცვალო კარაქი ნამცხვარი მარგარინის ნამცხვარით შეცვალო ეს რა ხდება მე თქვი მამაო კი არ და მღდელი ჩემი ყოფილი სულიერი მღდელი ესე იგი სისუსტეს დაემორჩილნენ და ასეთი პასუხი მომცა რა რომ დღესდღეობითო ისე უჭირს სულიერად ხალხსო რომ ამაზეც თანახმავართ. წარმოგიდგენია? ესე იგი, შენ თუ ჭაობში ჩაწექი, კი ბატონო, იწექი რა მან. თუ ამოსვლა შეგიძლია, მანდი წექი. ქრისტე მანდიდან ამოგიყვანს. თურმე. ქრისტე გეუბნება შენ ადამიანი. შენ თუ სულიერად არ იხვაწე და ჩემამდე არ მოაღწიე, ვერ მიგიღებს სასუფეველში რა. და ეს გეუბნება არა უშავს, ეგენი კი ვერ მარხულობენ, ვითომ მარხულობენ, მაგრამ რა ვქნათ, აბა აი ესე არის ცხოვრება დღეს. და ჩვენ რას ვაკეთებ? და ჩვენს ვაძლევთ იმას რა, პაზიშკაც ნეიბართვას ვაძლევთ, რომ ეგრე იმარხო. და რა მაგარი ქრისტიანული წარმოგიდგენია, ტრენინგი მიდის? სულიერი დაცემა? ხვალ მერე ხორცის ჭამასაც დაუშვებენ, ზეგ მერე გინებასაც, ხო უშვებენ უკვე.
მეძაობას უშვებენ ოჯახებში. Ქალმა უნდა აიტანოს კაცის მეძაობა. Და ქრისტე გვეუბნება, როგორც კი გამრუშდება შენი მეუღლე, დატოვე შენი მეუღლე და წადი. Გააქვს ამის უფლება, გეუბნება ქრისტე. ესენი გეუბნებიან, არა უნდა აიტანო. Აბა როგორ გინდა ბავშვებისთვის უფრო უარესი იქნება. Ჯაჭური რეაქცია. Შენ ბავშვებს ასწავლი, რომ ეს შესაძლებელია, დაშობულია. Ბავშვები იმას გააკეთებენ, რა ქრისტე, რის ქრისტე, კაცო ითქვი. Deda ce mă mitre ese, mama ce mă ese gaaketa, mă visaule matgan. Ai, asia. Ma tu tram gdelma, nu da și bulia. Avea să dari Cristina, Criste mașini, cu ca să ia șeițul la scor. Ba zalea ne hșirat. Mă umdi să-i spasu hira, mașini squadroigo. Tu i-am gdelbis mierat. Ra squadroigo, ha cu sa da, Criste stro. Criste mașiro movida. Იმისთვის მოვიდა რომ გაგინათოს გონება და ყველა დროში არსებობს. ყველა დროში ეხლა რომ გაგინათოს გონება ეხლა. ამისათვის არის სახარება დაწერით რომ რა მაშინ იყო და მაშინ რა შეგვიძლია ბიბლია კაცო მიუყვეთ როგორს მოაქვს დროს ისე მიუყვეთ და დავივიწყოთ ქრისტემ რა თქვა. Რა შუაშია მაშინ სხვა დრო იყო ეხლა სხვა დროა? Მაშინ ესე იგი კიდე უნდა მოვიდეს ქრისტე რომ ეხლა ამ დროს მოერგოს ხო და კიდე დაგვარიგოს ხო? Ну რა კარგია? Კიდე მოვიდეს და კიდე მოვიდეს და ეს თვითონაც ეს განიცადოს ტრანსფორმაცია მერე ჩვენთან ერთად. Ხო მაგარი რაღაცაა, შეუკვეთეთ რა. არ გინდა შეუგზავნეთ ერთი ილიას, შეუკვეთოს ეს ქრისტეს, რომ მოვიდეს ახლა სხვანაირი დრო არის და ცოტა გადააკეთოს რა ის კანონები და წესები და ის რაღაცა იგავები სხვანაირად გვითხრას. Ყველაზეც არის თხოვნა რომ ითხოვა სულიერ სიმშვიდე გასაჭირის დროს ღმერთმა დაგეხმარო მოვინანიოთ ღმერთის წინაშე ჩვენი ცოდვები და ვთხოვოთ დახმარება განსაცდელის დროს უნდა ველოსოთ ჩვენი ოჯახისთვის. Იცი რა არის ლოცვა, ჩემი აზრით ლოცვა მოდის გულიდან. Როდესაც შენ მოგივა რაღაცა, აი გულწრფელად რო ითხო რაღაცას, ხო? გულიდან მოსული. ის კი არა აქედან მოსული. აქედან მოსული ხშირია რა, ბევრ ამეზე გაგიჩნდება შენ თხოვნა, მაგრამ გულიდან მოსული ეს სხვა არის რა. გულიდან რომ მოგდის ამას თხო და ის გისრუნდება. Ეხა რა არის გულიდან მოსული? შენ გულიდან არასდროს არ მოგივა ის რომ ღმერთო მომეცი მაგარი მანქანა. Არა. Ეგ არის აქედან მოსული, აი დაბრმავებული რო ხარ და შენ გონია რომ მანქანა უნდა სთხოვო ღმერთს. Აი ეგ არის უკვე სიბრმავე. Ღმერთო მომეცი ქმარი, აი ესეც სიბრმავეა. Ღმერთო მომეცი ეს, ღმერთო. იცით რა არის ყველაზე მაგარი ლოცვა? იყოს ნება შენი უფალო რა. Რაც მინდა ის მომ, რაც საჭიროა ის მომეცი. აი ეს არის ყველაზე მაგარი ლოცვა. მე რაც მჭირდება, შენ რასაც ფიქრობ რომ მე მჭირდება, ხო? ის მომეცეს. აი ეს არის ლოცვა. Და დანარჩენები არის შეკვეთა, რომ შეუკვეთა. დაჩი! მანქანიდან ჩამოდი. დაჩი! ჩამოდი რა მანქანიდან. ხო და რა, თუ შეკვეთები გინდათ, აგერ შეგიძლიათ ილიასაც შეუკვეთოთ, იმას თანხები აქვს და ღმერთს თანხებთან შეხება არა აქვს, რომ იცოდეთ რა. Ხო და თანხები ვისაც აქვს, მანქანა ვისაც გინდათ, კარგი სახლი ვისაც გინდათ, შეუკვეთეთ აგერ იმას. საპატრიარქო რო ქვია მაგას. მაგათ დააწესეს უკვე გადასახადები, 24 მილიონი რა არის აგერ ნიკოლოზი ამბობს. მეუფე ნიკოლოზი. 24 მილიონი საპატრიარქოსთვის რა არისო? უფრო მეტი მინდაო რა და დაწესებული გადასახადები მამონასია. სადაც ვაჭრობა, იქ მამონაა. ორ ბატონს ერთად ვერ ემსახურები. თუ გინდა ემსახურო ქრისტეს, უნდა განუდგე მამონას. Თუ გინდა ემსახურო ქრისტეს, უნდა განუდგე შიშებს. თუ გინდა ემსახურო ქრისტეს, უნდა განუდგე უსამართლობას და შეუდგე სამართლიანობას. ენოქიც მაგაზე საუბრობს. ჩემო შვილებო, არიგებს ენოქი რა. Არის ენოქის წიგნი, თარგმნი და შეგიძლიათ ნებისმიერ დაემატოთ Facebook-ზე, უსასყიდლოდ შეგიძლიათ ნახოთ ნათარგმნი გერმანულიდან. ჩემო შვილებო, იცოდეთო რომ სამართლიანობაში იყავითო.
და ვინც სამართლობაში იქნებაო, ის ვერ შეაღებს სამოთხის კარსო რა და ვინც სამართლიანობაში იქნებაო, იმას ძნელი დრო ექნებაო, მაგრამ დაიმკვიდრებს სასუფეველს. აი ესე უბნებ არიგებს თავის შვილებს ენოქი. იმიტომ რომ ღმერთი მოვაო და სამართლიან ხალხსო თავისთან შემოიკრებსო. აი ასე ამბობს. დია. უსამართლოებს კიდე დააწყებინოს კვილების ხრეჭას. კარგად, მეგობრებო, რა ვიცი, კითხვა პასუხი კი არ იყო, ეს უკვე ის იყო, რა ქვია, დამოზღვრა იყო ჩემგან და ღმერთმა გაგვინოს ეს გონება რა. და ყველა სურვილის ასრულების თქო მომიბრუნდა და მეუბნება ერთ-ერთი იქნებ ცუდი სურვილი მაქვსო. ამიტომ დალოცვას თავისი წესი აქვს, იქნებ რომ ლოცულობ ვიღაც ბოროტზე, თავის ბოროტებაზე უფრო ემართება ხელი. ერთმა ქალმა 5 წელი იცოცხლა, მთელი თავის ცხოვრება წყევლაში გაატარა, იცი, ზღვის წყევლაში და მიკვირს ხოლმე ესეთი ხალხი 105 წელი როგორ ძლებს თქო. ზღვის წყევლით ალბათ რა, მამონას მსახურებით, ბაფომეტის მსახურებით და სატანის მსახურებით. ისინიც აძლევენ ძალას ადამიანებს, რო იცოდეთ. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ იმათ იმაზე გადახვით. ეს იმას ნიშნავს, რომ წმინდანების დიდი ხანი ცხოვრობენ, რო იცოდეთ. ვინც ქრისტეს შეუდგა. კარგად იყავით, მეგობრებო, გისურვებთ, ვუსურვებ ჩვენ თავს გაერთიანებას და სამართლიანობის აღდგენას. ჭეშმარიტად, ამენ. დიდება უფალს.